ლარისა ელბაკიძე გორში, კომბინატის დასახლებაში მდებარე ორსართულიან, საერთო საცხოვრებლის ტიპის კორპუსში ცხოვრობს. რუსეთ-საქართველოს ომამდე ერთოთახიან ბინაში, 19 წლის შვილთან მერაბ ელბაკიძესთან ერთად ცხოვრობდა. 2008 წლის 9 აგვისტოს კორპუსი რუსულმა ავიაციამ დაბომბა. ის და მისი ვაჟი სიკვდილს შემთხვევით გადაურჩნენ. კორპუსზე დაცემულ ჭურს რამდენიმე ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. დედაშვილი იმ დროს ეზოში იყვნენ. 10 წუთის ჩასული არ ვიყავი, რომ სტოლბას მივეყუდე იქით და ველაპარაკებოდი ბავშვს, მან გაიარა ესე. დაწექი დედა, მე რო დაუძახე სახელი მერაბი, დაწექი დედაო და ამან დაწექი რომ სალამ დაამთავრებ და მანამდე მე უკვე აქეთ მხარეზე და რა მომხდა, როგორ იყო, არაფერი არ ვიცი და დავეცი კი აი ეს მხარე დავარტყი სულთლიანად. რო გავახილე თვალების ნანგრევებში, მტვერში, ბურიახში ვიდექი სულთლიანად. მე უცბად შავი კვამლი ავარდა, გამოვიხედე სახლის სულ მიწასთან გასტო, დანგრეული წინა ხელი სულთლად ჩანგრეულია, ყველანაირად. ძვაზე იყო გადატეხილი ფეხი და ხორცზე იყო დამანგრებული. მუხლი შერჩენილი მქონდა. ვიდრე ისტორიის თხრობას განვაგრძობთ 2-0 სიტყვით, იმ დროს არსებულ მდგომარეობას ახვწერთ. 2008 წლის აგვისტოს პირველ დღეებში ოს სეპარატისტებს და ქართულ სამშვიდობოებს შორის ურთიერთობა დაიძაბა, რაც 8 აგვისტოდან ფაქტიურად ომში გადაიზარდა. პრეზიდენტმა სააკაშვილმა საომარი მდგომარეობა გამოაცხადა. 9 აგვისტოს რუსულმა ავიაციამ გორი დაბომბა. ერთ-ერთი ჭურვი ელბაკიძეების კორპუსს სწორედ მაშინ დაეცა. დაბომბვას რამდენიმე ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. დედაშვილი ნანგრევებში მოყოლას ეზოში ყოფნამ გადაარჩინა. 11 აგვისტოს ღამით ქართველმა სამართალდამცავებამ და ხელისუფლებამ გორი ისე დატოვა, რომ საყოველთაო ორგანიზებული ევაკუაცია არავის გამოუცხადებია. 13 აგვისტოს გორში რუსული არმია შევიდა და 23 აგვისტომდე ქალაქს რუსები აკონტროლებდნენ. ქართული ხელისუფლება გორში 23 აგვისტოს დაბრუნდა. გორის 10 დღიანი ოკუპაციის დროს ქალაქში მოსახლეობის ნაწილი ცხოვრობდა. ზოგმა წასვლა ვერ მოასწრო, ზოგმა ეს არ ინდომა. აგვისტოს დღეებში ჯამში 200-მდე მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. დაჭრილი ლარისა ელბაკიძე დაბომბილი გორიდან თბილისში, ხუდუშაურის საავადმყოფოში გადაიყვანეს. ექიმებმა ქვედა კიდური შენარჩუნება ვერ შეძლეს და მარჯვენა ფეხის ამპუტაცია გაუკეთეს. შვილი მერაბ ელბაკიძე საავადმყოფოში მისანახავად ბოლოს 21 აგვისტოს იყო. 27-ში გორში დაბრუნებულმა დედამ შეიტყო, რომ მისი შვილი დააპატიმრეს. უთხრეს, რომ მერაბი პოლიციის მიტოვებული შენობიდან 16 აგვისტოს რამდენიმე ცალი პისტოლეტი აიღო. გამოძიების ვერსიით პისტოლეტები ამ შენობიდან აიღეს, სადაც ომის დროს პოლიციის სამმართველო იყო. დღეს კი დევნილთა საერთო საცხოვრებელია. ეს შენობა ელბაკიძეების სახლიდან დაახლოებით 100 მეტრში მდებარეობს. მე წამოვედი 27-ში უკვე, რომ მომაჭრეს ფეხი 19 აგვისტოს. 27-ში უკვე კარგად მქონდა ყველაფერი, შეხორცე დრენაჟები გამომაყოლეს ფეხზე და მაშინ მითხარეს, როგორც იყო. შენი მერაბი დაჭერილი არისო. რა მოხდა, როგორ მოხდა, მეთქი და ესე იარაღი გამოიტარეს. ელბაკიძესთან ერთად დააპატიმრეს მისი სახლის გვერდით მდებარე მე7 საჯარო სკოლის დარაჯი ზაზა ბითაძე. ორივე მათგანს ბრალი პოლიციის შენობიდან 8 ცალი მაკაროვის მითვისება გასაღებაში დასდეს. გორის რაიონული სასამართლოს მოსამართლე რევაზ ნადოიმ 19 წლის მერაბ ელბაკიძეს 15 წლით, 38 წლის ზაზა ბითაძეს კი 16 წლით პატიმრობა მიუსაჯა. განაჩენის მიხედვით მათ იარაღის მისაკუთრებასა და გასაღებაში დაედოთ ბრალი. ორივე მათგანი თითქმის 4 წელია პატიმრობაშია. ელბაკიძეს მამა წლების წინ დაეღუპა. დედა გორში ჭავჭავაძის ქუჩაზე რამდენიმე ორგანიზაციაში დამლაგებლად მუშაობდა. თვითონ კი თონეში პურის მწყობელს ეხმარებოდა. როგორც ლარისა ელბაკიძე იხსენებს, თავი გაჭირვებით გაჰქონდათ. დედამ კერძო ადვოკატის დაქირავება ვერ შეძლო. ელბაკიძეს და ბითაძეს სახაზინო ადვოკატი იცავდათ. მეორე დაკავებული ზაზა ბითაძე სოფელ ხვითიდანაა. მატერიალურად უჭირდათ ბითაძეებსაც. ზაზასაც სახლში მხოლოდ დედა ყავს. შვილის დაპატიმრების შესახებ მანაც მოგვიანებით შეიტყო. ჩვენ გვიან გავიგეთ, რა ვიცოდით. ეს მილიციაში ყავდათ წაყვანილი. და ერთმა არავინ არ მითხრა დაჭერილიო. ერთმა არავინ. მე გვიან გავიგეთ შვილო, რომ ზაზა მოხდა ციხეში. მოკიდეს ბორკელები, წაიყვანეს უცებ.
მითო მაშინ იარაღის გაყიდეო, გაყიდეო იარაღი რო არ გაუყიდია ბავშვს. არაფერი არ გაუყიდია, თორე აი წადით წეღნად გეუბნე სოფეში თუ თვალს ჩენიანი ყო. 16 მიუსაჭეს. რაზე მისე შვილო? მერა ბელბახიძე და ზაზა ბიტაძე პოლიციამ 23 აგვისტოს ღამით დააპატიმრა. განაჩენის მიხედვით 2008 წლის 16 აგვისტოს 14 საათზე ელბაკიძემ და ბიტაძემ გორში მოსკოვის ქუჩაზე მდებარე პოლიციის შენობიდან 8 ცალი მაკაროვის სისტემის პისტოლეტი მოიპარეს. იმ დროს პოლიციას შენობა და ქალაქიც რამდენიმე დღის მიტოვებული ჰქონდა. იარაღი მათ დარბეული სამურიგეო ოთახიდან აიღეს. განაჩენის მიხედვით დაკავებულებმა 2 ცალი პისტოლეტი სოფელ ტინის ხიდელ არჩილ იორამაშვილს 2 ცალი გორელ ბადრი თიბილაშვილს გადასცეს. 2 ცალი პისტოლეტი სოფელ ატენში გადამალეს და დარჩენილი 2 ცალი დაკავების დროს მეშვიდე სკოლის შენობაში დაკავებულებს აღმოაჩნდათ. ბრალდებულებმა სასამართლოში დანაშაული ნაწილობრივ აღიარეს. მათი თქმით იარაღის მისაკუთრებას და გასაღებას ადგილი არ ჰქონია. მიტოვებული პოლიციიდან პისტოლეტები თავდაცვის მიზნით აიღეს და სხვებსაც თავდაცვისთვის დაურიგეს. ჩემს სახლს დაეცა ბომბი. დედა მამ დროს დაკარგა სხეულის ქვედა კიდური. შემდეგ დედა სასწრაფო დახმარების მანქანით გადაიყვანეს ჰოსპიტალში. იმ დროს ზაზა ალბომიამ, რომელიც მუშაობდა სამხედროში, მე შემომთავაზა ის გამეკეთებინა, რასაც ისინი აკეთებდნენ. კერძოდ ჩამეცვა ფორმა, მეც ასე მოვიქეცი. მათ გაგვაგზავნეს ცხინვალში. შემდეგ ზაზამ გაიგო ჩემი ამბავი და გამომიშვა. მე ვერ გავიგე დედა ჩემი სად იყო. არ ვიცოდი რომ თბილისში გადაიყვანეს. ამის შემდეგ მე და ზაზა შევედით პოლიციის სამართველოში. წამოვიღეთ იარაღი და დავბრუნდით ისევ მეშვიდე სკოლაში. სკოლაში რამდენიმე ხნის შემდეგ მოვიდა წითელი ჯვარი და წაიყვანეს დევნილები. როდესაც მივედი სამართველოში, სამორიგეო ნაწილი იყო დარბეული. იარაღი იყო პარკში და იქიდან ამოვიღეთ. წარდგენილ ბრალდებას ვაღიარებ ნაწილობრივ, არ ვაღიარებ გასაღების ნაწილში. იარაღი წავიღეთ თავდაცვის მიზნით. იმ დროს ქალაქში მოძრაობდნენ რუსები, ჩვენ კი სკოლის სარდაფში ყავდა ქალები და ბავშვები შემოფარებული. იმ დროს სხვა არავინ იყო ქალაქში, ვისაც შეეძლო ჩვენი დაცვა. სასამართლოს ანალოგიური ჩვენება მისცა მეორე ბრალდებულმაც. ჩვენ პოლიციაში რომ მივედით, ჩვენი მიზანი იყო გვენახა ვინმე პოლიციელი რომ დაგხმარებოდა და დაეცვა ხალხი. მაგრამ იქ არავინ იყო. თუ ვინმე იქნებოდა პოლიციელი, იარაღი რომ მოეცათ. იქ ჩვენ პოლიციელები არ დაგხვდნენ და ჩვენ წამოიღეთ 8 ცალი მაკაროვის პისტოლეტი. აღნიშნული იარაღი ჩვენ წამოვიღეთ და წამოვედით. სკოლაში ვიყავით და არ გავდიოდით ქუჩებში, რადგან მოძრაობდნენ ქალაქის ქუჩებში რუსები და ოსები. ჩვენი იარაღი არ გაგვისაღებია. უბრალოდ დაცვის მიზნით მივეცით ხალხს. დაკავების დროს ჩვენ პოლიციას განუცხადეთ, რომ გვქონდა იარაღის ჩაბარების სურვილი. საბოლოოდ სასამართლო მათი ჩვენებები არ გაიზიარა და ორივე მათგანი სისხლის სამართლის კოდექსის 236 და 237 მუხლით გაასამართლეს. ეს მუხლები იარაღის მისაკუთრებას და გასაღებას გულისხმობს. 236 მუხლის მეოთხე ნაწილი გასაღება ნიშნავს, როდესაც ხდება ნივთის გაჩუქება, გასხვისება ან მიყიდვა. სისხლის სამართლის კოდექსის 237 მუხლი, რომელიც ითვალისწინებს მართლწინააღმდეგო მისაკუთრებას, შესაძლებელი იარაღისა, გულისხმობს, როდესაც ხდება ბენეფიციალის მიერ, ბრალდებულების მიერ კონკრეტული ნივთის დაუფლებას მისაკუთრების მიზნით. ანუ მიზანი უნდა იყოს ის, რომ დაეუფლონ სამუდამოდ კონკრეტულ ამა თუ იმ ქონებას. იყო თუ არა იარაღის წაღების მიზანი მისაკუთრება და ჰქონდა თუ არა ადგილი პისტოლეტების გასაღებას. ამ ორ მთავარ კითხვაზე პასუხების საძიებლად მონიტორმა საქმე შეისწავლა და მოწმეებს გაესაუბრა. გამოჩნდა ჩვენი პოლიცია. პირველი სოფელ ტინის ხიდელ არჩილ იორამაშვილს მივაკითხეთ. განაჩენის მიხედვით მისთვის პისტოლეტების გადაცემა გასაღებადაა შეფასებული. იორამაშვილი ერთ-ერთ დაკავებულ სკოლის დარაჯ ბიტაძეს იცნობდა და იარაღიც სწორედ მან გადასცა. ხარიცხვი ნამდვილად არ მახსოვს. იარაღი მომცა შენახვის მიზნით, რომ შემენახა. და მე შემდეგში უნდა ჩაგვებარებინა. რომ გამოჩნდა ჩვენი პოლიცია, უნდა ჩაგვებარებინა. გამოჩნდა თუ არა ჩვენი პოლიცია, მე ბოშურში ვიყავი, ჩამოვედი თუ არა, ჩაუტანე ჩემი ხელით იარაღი. იორამაშვილი ამბობს, რომ იარაღის გასაღებას ადგილი არ ჰქონია. თავიდანვე იცოდა, რომ პისტოლეტი პოლიციისთვის უნდა ჩაებარებინათ. არაფერი მოყიდვის მიზანი არც სიტყვაც არ ყოფილა, შემინახე და ჩამაბარებ მერეო. აი მოსაღება თქვენს მიმართ იარაღის იყო? არა. ჩუქება, მოყიდვა? არა, მოყიდვის და გასაღების გულისთვის არაფერი არ მოუწევს, პროსტო შევინახე. მეორე მოწმე, რომელსაც ბიტაძემ და ელბაკიძემ იარაღი გადასცეს, გორში, სადგურის დასახლებაში მცხოვრები ბადრი თიბილაშვილია. თიბილაშვილმა ინტერვიუზე უარი გვითხრა და მისი ფარულად გადაღება მოგვიხდა. თვითონ მოგაცა რა ამას?
Gorshi Rusi სამხედროები და ოსური შეიარაღებული ფორმირებების გამოჩნდა. Tibilashvili ამბობს, რომ ქართველი სამართალდამცავების არ ყოფნის გამო, მხოლოდ საკუთარი თავის იმედად იყვნენ და იარაღიც ამიტომ ჭირდებოდათ. Სადიღო პოლიცია მაშინ სადიღო ძალიანი იყო. Შეიძლება რომ ჩაქცე რო. Давай, нам кривим шамп. А, алло, камеры ჩაოლები რაც ეხა მელაპარაკეთ რო. Ола, кемитивина. Регистрация მიერა მოდი ხარ რო ჩამწინა რა. Ари симатле რო რაც ეხა მიხარი რო. გეუნები ეს არის симатле, ეს არის ნავდი симатле, ახლა გელაპარაკეთ. აი, რაც გეუნები ძმო, ეს არის ნავდი ორჯერ. საქმის მასალების მიხედვით ელბაკიძემ და ბიტაძემ ერთი ცალი პისტოლეტი მეშვიდე სკოლის დირექტორს ნოდარ იარღანაშვილსაც ათხოვეს. ორივე მჯარდებული აგვისტოს ომის დროს სწორედ ამ სკოლის სარდაფში აფარებდნენ თავს. მასალების მიხედვით სკოლის სარდაფში 17 აგვისტომდე ქალები და ბავშვები ყავდათ შეფარებული. დაკავებულები ამბობდნენ, რომ 16 აგვისტოს იარაღი სწორედ მათ დასაცავად აიღეს. სკოლის დირექტორს ჩვენც ვესაუბრეთ. იხსენებს, რომ ელბაკიძემ, რომელიც მის დარაც იცნობდა, სთხოვა სახლი დამიბომბეს, ხამის გასათევი არ მაქვს და სარდაფში დავიძინებო. სკოლის დირექტორმა ინტერვიუზე უარი გითხრა და ისიც ფარულად ჩავწერეთ. თქვენ რა მიზნით გამოართვით ის მაკაროვი? თავდაცვის მიზნით. თავდაცვის მიზნით. ორი დღე მქონდა და მე მას გამოს გეუბნები, ჯერ კიდევ ტანკები დადიან ქუჩაში. საერთოდ ქალაში ყოვენ. საერთოდ იყო პატრონი ვინმე ქალაქში. ალბათ დაცლები აბსოლუტურად. მე ეს ბიჭი ცოდო რამდენი წელი ბავშვისა. მეშვიდე სკოლის დირექტორი ყვება, რომ იმ დროს სკოლაში რამდენიმე 1000 ლარის კომპიუტერული ტექნიკა და სხვადასხვა ნივთები ჰქონდა და არაფერი დაკარგულა. ყოფილ დარაჯს დადებითად ახასიათებს. ჩემი დარაჯიც ეს ბიჭი არ იყო ცუდი ბიჭი. 1000 ლარიანი კომპიუტერები რა ჩვენ დაგებდით. ხლა ხომ 17 აგვისტოს მაშინ როცა გორში ისევ რუსული არმია იყო, სკოლის სარდაფში შეფარებული ქალები და ბავშვები ორგანიზაცია წითელი ჯვარის წარმომადგენლებმა წაიყვანეს. ელბაკიძე და ბიტაძე კი სკოლის შენობაში დარჩნენ. მერაბ ელბაკიძის დედა ამბობს, რომ მისი შვილი იარაღის ჩაბარებას აპირებდა, უბრალოდ ვერ მოასწრო. პოლიცია გორში 23 აგვისტოს შევიდა და ელბაკიძე და ბიტაძეც იმავე ღამეს დააპატიმრეს. ჩაბარების მიზნით მქონდა დედაო და რატო აღარ ჩააბარე შვილები და ვინ ჩაგაბარებინაო? უკვე ჩაშვებულები ვიყავით ჩვენაო და რატო არ გამოაცხადე ვიღაცამ რო იმას აკრა მაშინვე ჩაგეტანა მეთქი ხო იქნებოდა არ არსებობდა პოლიცია არ აყოფილიყო მეთქი ჩაგებარებინა მეთქი და მაგდენი ვეღარ მოვასწარითო კი გამოიტანა არ უნდა გამოეტანა მაგრამ ხომ ჩაბარდა ყველანაირი არაღი ხომ ყველანაირად ყველაფერი ჩაბარებულია რატო არ ვიცი ორი მუხლი რატო გამოუტანეს აზრზე არა ვარ დაკავებულებმა პოლიციას ყველა ის პირი ჩამოუთვალეს ვისაც იარაღი დაურიგეს უკლებლი ყველა პისტოლეტი პოლიციას დაუბრუნდა. დაიწყო სასამართლო განხილვა. სხდომის ოქმის მიხედვით, ჩვენს მიერ ზემოთნაჩვენებმა მოწმეებმა სასამართლოში დააფიქსირეს, რომ პისტოლეტები დაკავებულებმა შენახვის და თავდაცვის მიზნით მისცეს. სასამართლოში ის პოლიციელებს დაიკითხნენ, რომლებმაც კუთვნილი პისტოლეტები გორიდან წასვლის დროს პოლიციაში მიატოვეს. პოლიციელებმა კითხვას, რატომ მიატოვეს სტაბილური იარაღი ქალაქიდან გაქცევის დროს, ასე უპასუხეს. როდესაც პოლიციამ დატოვა გორი რიცხვი დეტალურად არ მახსოვს, იმ დროს ჩვენ ქალაქი დავტოვეთ ექსტრემალურ სიტუაციაში. ქალაქიდან გასვლისას რამდენიმე ასეული იარაღი გამოვიტანეთ, მაგრამ სამორიგიოში დაგვრჩა იარაღი, მაკაროვის სისტემის და სხვა. ჩვენ იმ საომარ მოქმედებებში ვერ გამოვიყენებდით მაკაროვის სისტემის იარაღს, რადგან იმ დროს ჩვენ ვიყენებდით უფრო მსხვილ კალიბრიან, ტანკსაწინააღმდეგო იარაღს. ამის გამო ვერ წავიღეთ იარაღი. ჩვენ 23 აგვისტოს დავბრუნდით სამსახურში. როდესაც დავბრუნდით, იყო სამმართველო გაძარცვული და დარბეული. სასამართლომ დანაშაულის ჩადენის დროს არსებული საგანგებო და საომარი მდგომარეობა არ გაითვალისწინა. თვითხილველების მონათხრობის მიხედვით, იმ დროს გორი ხელისუფლებისგან იყო მიტოვებული და იქ დარჩენილ მოქალაქეებზე არავინ ზრუნავდა.
Ramaz Elendashvili telekompaniya Trialetchi tekhnikur rejisorad mushaobs. Agvistos omis dros telekompaniis shenoba, romelits Goris tsentrshi mdebareobs, ar dautovebia. Arts aravis ara vin gautkhilebi, arts evakuatsia da araferi ai eketi arape. Umrolo dilit gavakhilit tvalebi da ai utsvat ro ujas ujasebis tu khogiqulebiat ai tsari khalakhshi ro mokhti ai eketi vitareba. Aravin araferi. Arts khalkhi gautkhilebiat araferi. Umrolo tveri chemoviden 13-chi sagamoti, sagamotira shuadit rusebi chemoviden da igavis khalakhi. Ramazi ixsenebs rom im dros qvela tavdatsvaze pikrobda. Радганац аравин იცოდა როგორ მოექცეოდათ ქალაქში შემოსული რუსი თუ ოსი შეიარაღებული პირები გორში დარჩენილ ადამიანებს. ანუ ქალაქი იყო ბედნიშანება რა მიგდებული. მარადიორობა იყო ქალაქში. თვითონ გენერალი მაშინ ბორისოვი იყო. გამოვიდა ხალხთან და დაარიგა თავისი პოსტების ტელეფონის ნომრები რომ თუ რაღაცა არის კარებზე დაგიგაგუდეს გამის არავის გაუღოთ რეგავთ ჩვენ პოსტზე და მოვლენ ჩვენი ხალხი რომ მარადიორობისა და იმის აკვეთა რომ მოხდარიყო. აგვისტოს დღეების შესახებ შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი ჟურნალისტი საბა ციციკაშვილიც მოგვიყვა. საბა გორიდან რამდენიმე კილომეტრში ცხოვრობს და ოკუპაციის დღეებში გორში რამდენჯერმე შევიდა. აი ამ 10 დღიან პერიოდში 12-დან 22-მდე იყო ესეთი სიტუაცია, რომ მოსახლეობა არავის მხრიდან არ იყო დაცული. Ну, რაიმე დი უნდა ქონებოდა, ახლა ვიღაცა რომ დაევლი ქუჩაში და გადმოგიხდება და ვერ გაიგებს ვინ არის ქართველია, ოსია, ხო? შეიძლება ქართველიც გაგზარცვალდა და ოსიც გაგზარცვალდა. დაუცველი იყო. ცაბა ამბობს, რომ იმ დროს იარაღის შოვნა დიდ სირთულეს არ წარმოადგენდა. ეს რეზერვისტები გარბოდნენ აი სირბილის დროს და აი ამ გასულის დროს ამ ძიმებად კიდევაც ეს იარაღები და ყრიდნენ გზისპირა ბუჩქებში. მიტოვებული იარაღებიც ეყარა აქ და თავისი აბჯარ ასხმულობაც. და ნებისმიერ ადამიანს შეეძლო აეღო ის. საომარი მდგომარეობის დროს საკუთარი და სხვების სიცოცხლის შესანარჩუნებლად პისტოლეტების აღება სასამართლომ დანაშაულად მიიჩნია. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი გაგი მოსიაშვილი, რომელმაც აღნიშნული საქმე შეისწავლა, ამბობს, რომ ამ შემთხვევაში ბრალდებულები არ უნდა დასჯილიყვნენ. საქმეში არსებული მასალებით, მოწმეთა ჩვენებები და დასტურდება ის ფაქტი, რომ ბრალდებულების მიზანი სწორედ რომ გახლავთ საკუთარი თავისა და სხვა საზოგადოების წევრების დაცვა, რაც რა თქმა უნდა სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საფუძველს არ წარმოადგენს. შესაბამისად, მუხლი კონკრეტული მუხლები, რომელიც წარდგენილია ბრალდებულების მიმართ, არ არის სწორად ობიექტურად გამოკვლეული სასამართლოს მიერ და ისინი არ უნდა დაშლილიყვნენ. საკუთარი სიცოცხლის ნებისმიერი საშუალებით დაცვისკენ მოქალაქეებს 12 აგვისტოს საჯაროდ მოუწოდა პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ. ბაქრაძემ საქართველოს მოსახლეობას პრეზიდენტის დანაბარებით გადასცა. მე მინდა მოგცეთ საქართველოს პრეზიდენტის მოწოდება და მთლიანად საქართველოს ხელისუფლების მოწოდება. ყველა ერთად გავერთიანდეთ, ყველგან, სადაც შემოვამთ ის ჯარი, ყველა არსებული საშუალებით გაუწიოთ წინააღმდეგობა. იურისტი ლია მუხაშავრია ამბობს, რომ მოსამართლეს იარაღის აღების დროს არსებული საომარი მდგომარეობა და დავით ბაქრაძის მოსახლეობისთვის მიმართვაც უნდა გაეთვალისწინებინა. და თავდაცვისთვის იარაღის აღება დანაშაულად არ უნდა ჩაეთვალა. იცით რა არის, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე არის ჩვენი საკანონმდებლო ხელისუფლების უმაღლესი თანამდებობის პირი და მისი მოწოდება ასეთ ვითარებაში არის პირდაპირი განკარგულება და ბრძანება, რომელიც უნდა შესრულდეს. ეს მოწოდება იურიდიულად უნდა განვიხილოთ და სასამართლოსაც ჩემი აზრით უნდა განეხილა, როგორც პირდაპირი განკარგულება, რომელიც სასამართლოს აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში უნდა განეხილა, როგორც საფუძველი იმისა, რომ აი ელბაკიძეს და ბიტაძეს ჰქონდათ თუ არა უფლება და შეიძლებოდა თუ არა ისინი თავდაცვის მდგომარეობაში ყოფილიყვნენ. მე მითხრეს, რომ როგორც ელბაკიძის დედა იხსენებს გორის სასამართლოში პროცესის მიმდინარეობის დროს საპროცესო შეთანხმებაზეც იყო საუბარი, თუმცა საბოლოოდ არ შედგა. 5000 საპროცესო შედგება, ეხლა 5000 ლარი დღესვე უნდა გადაიხადო, დღესვე უნდა 5 საათამდე გადაიხადო 2 წელი 13 წელი რომ მოაკდეს და 2 წელი გაატაროს სიხი არ გინდა. რა ილაპარაკეს ამ ადვოკატმა, ამ პროკურორმა, გამოვიდა პროკურორი და განაცხადა, რომ საპროცესო შეწყდა.
ელბაკიძის და ბიცაძის საქმის შესახებ კომენტარი თავერ პროკურატურას და უზენაეს სასამართლოს წერილობით თხოვეთ. წერილების გაგზავნიდან სამი კვირა გავიდა, თუმცა კომენტარის მიღება ვერ მოახერხეთ. საბოლოოდ მერაბ ელბაკიძეს 15, ზაზა ბიცაძეს 16 წელი მიუსაჯეს. სახაზინო ადვოკატმა განაჩენი ზედა ინსტანციებშიც გაასაჩივრა, თუმცა უშედეგოდ. გორის სასამართლოს განაჩენი არ შეცვლილა და ძალაში შევიდა. კაცაკლამედა იმათ არ იჭერენ, ამდენ წელსაც არ მის არ აძლენ და ამას რაზე მისცეს, ცოდო არ არის? მე არ დავფარავ ჩემ შვილსთან, მაგრამ არ იყო ეგებათვის გამკეთებელი, არ იყო. არც მოუპარი, არც გაუყრეთ, არც გაუსაყრეთ. შეწყალება უნდა დამეწერას, მითომ შეწყალება მეთქი, მაგრამ მე აბა საწავიდე თბილისის გზა არ ვიცი შვილო. რუსთავში ვერ მივდივარ. ვერ მივდივარ, არ ვიცი გზა, გორისა კი ვიცი, გოშვია დაბადებული, მაგრამ ვერ მივდივარ. ისეთი არავინ აყოსო ვიღაცა, აი რაღაცა მაგარი ვიღაცა იყოს, ან მივიდეს, ან იქ მივიდეს, ან ჩავიდეს საკაშვილთან, ან რაღაცა ი პატრიზ რაღაცა და დაუწეროს, არავინ. ეგრეთი არავინ არ აყოს. არავინ აყოს. უმთლად უბედური ვარ, უმთლად საწყალი ვარ. პატრონი მე არავინ არ აყოს. აი მე დედა მოგიგდა შენას. წავიდა დაგეცა, ომიანობის დროს მაგიღმაზე ომიანობა იყახდა. ომიანობა იყო. მერაბ ელბაკიძე და ზაზა ბიცაძე 4 წელია უკვე საპატიმროში არიან. მათ ერთადერთ იმედად პრეზიდენტის მიერ შეწყალება და სასჯელისგან ვადაზე ადრე გათავისუფლება რჩება. ელბაკიძის დედას ერთხელ უკვე უთხრეს უარი შვილის შეწყალებაზე, თუმცა ის პრეზიდენტისთვის მიმართვას კიდევ აპირებს.